ამბით დაჯარიმე ბულია რამდენიმე ათეული საწარმო, მათ შორის რამდენიმე შეჩერე ბულია საწარმო პროცესი ატმოსფერული ჰაერის დაცვის შესახებ. Კანონის ამოქმედებიდან წელიწადი და სამი თვის შემდეგ სამრეწველო საწარმოების უმრავლესობა კანონის მოთხოვნებს ისევ ვერ აკმაყოფილებს. Მათ სხვა გარემოს დაცვით რეგულაციებთან ერთად გასული წლის 1 ივნისიდან ვალდებულება ჰქონდათ დაბინძურების სტაციონარული წყაროებიდან სპეციალური მოწყობილობებით ონლაინ რეჟიმში მიეწოდებინათ ინფორმაცია სამინისტროსთვის გაფრქვევის ფაქტობრივი რაოდენობის შესახებ. Ამდენი საწარმო დაჯარიმდა ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ და ვინ ასრულებს დადგენილ რეგულაციებს, ელენე გოგბერაშვილი მოგვაწვდის ინფორმაციას. ელენე, საღამომშვიდობის. Საღამომშვიდობის, ამბექა. გარემოს დაცვითი რეგულაციის შეუსრულებლობისთვის დაჯარიმებულია თითქმის ყველა მსხვილი სამრეწველო საწარმო. Როგორც სამინისტრო მოგვაწოდა ინფორმაცია, ამ საწარმოებიდან 17 მდებარეობს რუსთავში. Როგორც ცნობილია, ეს რეგულაცია ვრცელდება 100-მდე სამრეწველო საწარმოზე. Როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ ჩვენთვის მოწოდებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ, დაახლოებით რეგულაციის ამოქმედებიდან დღემდე, ანუ 2021 წლის 1 ივნისიდან დღემდე, ადმინისტრაციული სამართალწარმოება დაიწყო 62 სამრეწველო საწარმოს მიმართ. შესაბამისი მასალები გადაეგზავნა სასამართლოს. სასამართლომ კი 62 საწარმოდან 59 შემთხვევაში მიიღო გადაწყვეტილება და აღნიშნული საწარმოები დაჯარიმდნენ. Როგორც უწყება, განგვიცხადა აღნიშნულ საქმეებს, მსგავს ანალოგიურ საქმეებთან დაკავშირებით, და ასეთი არის ამ დროისთვის სამი სამართალწარმოების პროცესი და განხილვის პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ელენე, ფაქტია, რომ სისტემის მონტაჟი ბიზნესის დიდმა ნაწილმა ვერ მოახერხა. Რა ხდება კერძო სექტორში, არის თუ არა მზაობა იმისთვის, რომ გადაეწყონ ახალი რეგულაციების, და ასევე რა ხდება იმ მიმართულებით, რაც გაჩერებულ საწარმოებს ეხება, ამ მიმართულებით რას გეგმავს, ასე ვთქვათ, კერძო სექტორი? Კი ბატონო, ბექა, თავდაპირველად აღვნიშნოთ, რომ განსაკუთრებული თულ პერიოდს დაემთხვა აღნიშნული რეგულაციის ამოქმედება პანდემიურ პერიოდს. Ამ პერიოდში ბიზნეს გაუჭირდა აღნიშნული ელექტრონული სისტემის შეძენა საზღვარგარეთ. აღნიშნული სისტემები ქართულ ბაზარზე არ მოიპოვება, შემდგომ გართულდა ლოჯისტიკური პროცესი. ამავდროულად ეს სამონტაჟო პროცესი დაკავშირებულია ასევე მაღალ ფინანსურ რესურსთან. შესაბამისად საწარმოებს ძალიან გაუჭირდათ ამ პერიოდში რეგულაციას მორგებოდნენ. Როგორც გარემოს დაცვის სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, ჯერ კიდევ გასულ კვირას დაიხურა და სამუშაო პროცესი შეჩერდა ფოთში მეტალურგიულ ქარხანაში. მანამდე მოხდა ქუთაისის მეტალურგიულ ქარხანაში სამუშაო პროცესის შეჩერება და ამ დროისთვისაც მიმდინარეობს, მათ შორის რუსთავის ფოლადში, სამართალ დარღვევის პროცესი. მუშავდება მასალები. Როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ქუთაისის მეტალურგიული ქარხანა ამუშავებას სრული დატვირთვით უკვე შეძლებს რამდენიმე კვირაში, რაც შეხება რუსთავის ფოლადს. Როგორც კომპანიის ხელმძღვანელის მოადგილემ განგვიცხადა, მათ შეათანხმეს შესაბამისი გეგმა გარემოს დაცვის სამინისტროსა და მიმდინარეობს საწარმოო პროცესის რეგულაციებთან მორგების სამუშაოები. Კონდა შეხვედრა შესაბამის უწყებებში, გაკეთდა რეალისტური გრაფიკი და იმის მიხედვით მივდივართ. წარმოებას როცა უყენებ ასეთ კაცრ მოთხოვნებს, რაც, ნუ, თქვა, ბუნებრივ დაცვის თვალსაზრისით კარგია, კი ბატონო, მაგრამ ამავე დროს შენ კონკურენტი მეზობელი სახელმწიფოებიდან შეგილე იგივე პროდუქტი შემოიტანო იმ საწარმოებიდან, რომელსაც, თქვა, ჩუჩკიანი საწარმოებია და ეს ხარჯები არა აქვს, და ამათ აყენებ ერთნაირ მდგომარეობაში, არ არის სწორი. მთელ მსოფლიოში საქმე ასეა, ხა ევროპას რო აქვს თავისი კაცრი მოთხოვნები, იქ ვერ შეიტანო ჩუჩკი წარმოებიდან ნაწარმოებულ იგივე პროდუქტზე. ჩვენთან ასე არ არის სამწუხაროდ. ქარხანა ამუშავდა 23 აგვისტოს, ნუ ტექნიკურად რაც იყო საქმე გასაკეთებელი შესრულდა დიდი ნაწილი, თუმცა გრძელდება. ეხლა ამ ტუჩი გაჩერებულია, მაგრამ ტექნიკური სამუშაოები გრძელდება. ასეც იყო ძირითადი აქცენტი გაკეთებული დახურვის დროს, ის აღმოიფხვა, დაკომლენება არ არის, გამონაბოლქვი ფილტრება. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახურის მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით, ამ დროისთვის მსხვილი სამრეწველო საწარმოებიდან მხოლოდ 11-ს აქვს გაფრქვევის წერტილზე ელექტრონული თვითმონიტორინგის სისტემა დამონტაჟებული. მაყურებელს შევახსენებ, რომ მხოლოდ აღნიშნული რეგულაციის შეუსრულებლობისთვის საჯარიმო სანქცია გათვალისწინებულია 10,000 ლარის ოდენობით. ბექა, მადლობა. ეს ელენე გოგბერაშვილი იყო.